ქართული აუდიტორები მსოფლიო ბანკისა და დონორი ორგანიზაციის მიერ საქართველოსათვის გამოყოფილი გრანტების აუდიტს საერთაშორისო სტანდარტების შესაბამისად განახორციელებენ. მსოფლიო ბანკის ექსპერტები საქართველოს კონტროლის პალატის აუდიტორებისათვის სემინარებს მართავენ. მსოფლიო ბანკის ანგარიშგება, აუდიტის პოლიტიკა და პროცედურები, ბანკის ფინანსური აუდიტის დაგეგმა და ანგარიშის მომზადება. ეს ის თემებია, რასაც სემინარები თბილისი მერიოტში 30 მარტამდე გაგრძელდება. სემინარების ორგანიზატორი მსოფლიო ბანკია. დღევანდელი სემინარი, რომელსაც ატარებს მსოფლიო ბანკი, არის ძალიან მნიშვნელოვანი საქართველოს კონტროლის პალატის აუდიტორებისთვის, რადგან მომავალში ამ სემინარების ჩატარების შემდეგ საქართველოს კონტროლის პალატის აუდიტორებს ექნებათ საშუალება ჩაატარონ მსოფლიო ბანკის და სხვა დონორი ორგანიზაციების მიერ დაფინანსებული პროექტების, მათ მიერ გაცემული გრანტების აუდიტი. Working here with საქართველოში პირველად ვარ და ჩემთვის ძალიან სასიამოვნოა ქართულ აუდიტორებთან მუშაობა. ბევრ ისეთ საკითხზე ვსჯელობთ, რომელიც თქვენს აუდიტორებს დაეხმარება საერთაშორისო სტანდარტებით იმუშაონ. ეს ტრენინგები რამდენიმე დღეში დასრულდება და იმედია საქართველოში მუშაობის შესაძლებლობა კიდევ მომეცემა.